ჩვენ დღეს ქალაქ თელავში გავხსენით რიგით მეათე სერვის ცენტრი, რაც ჩვენი დაპირება იყო ჩვენი მომხმარებლებისთვის რეგიონალური გაფართოების პროექტის ფარგლებში. წარმოდგენილი არის ავტოსერვის ცენტრი თელავში, ვარდისუბნის გზაზე, სადაც ჩვენს საცალო და კორპორატიულ მომხმარებელს, საყვარელ თელაველებს შესაძლებლობა ექნებათ უკვე მიიღონ ვინტოს ავტოსერვისები, შეიძინონ საბურავები, ზეთები, აკუმულატორები, მიიღონ სხვადასხვა ავტოტექმომსახურება. მოგეხსენებათ, კომპანია ვინტო არის ვისოლ ჯგუფის წევრი კომპანია. შესაბამისად, ვინტოს ავტოსერვის ცენტრში შესაძლებლობა ექნება ჩვენს საცალო მომხმარებლებს ისარგებლონ ვისოლის აპლიკაციის სერვისით, რაც საშუალებას მისცემს მათ, რომ 10-დან 30%-ამდე ფასდაკლებით ისარგებლონ, განსაკუთრებით აქციის პერიოდში ჩვენ გახსნის თარიღთან დაკავშირებით დავაანონსეთ ორთვიანი აქცია ფასდაკლების, რა დროსაც ჩვენი მომხმარებლები მიიღებენ 30%-იან ფასდაკლებას სრულ ასორტიმენტზე. მოგეხსენებათ, რომ ვისოლ ქარდი საშუალებას აძლევს ჩვენ ლოიალურ მომხმარებლებს და ერთგულ მომხმარებლებს, რომ მიიღონ როგორც საწვავზე ფასდაკლება ვისოლში, ისე ფასდაკლება ვინტოში და ასევე სხვადასხვა ბენეფიტები სმარტის ქსელის სუპერმარკეტებში. რაც გამოგვარჩევს კონკურენტებისგან, ეს არის ჩვენი პროდუქციის ფასების ხელმისაწვდომობა, მუდმივი შეთავაზებები და ჩვენს მომხმარებლებს ვთავაზობთ კომფორტულ სივრცეებს, რაც მთავარია, გვაქვს მოსასვენებელი სივრცეები, გვაქვს უგემრიელესი იტალიური ყავა ტრუჩილო, გვაქვს სხვადასხვა პროდუქცია, რომლითაც ვთქვათ, მომხმარებლებს შევუქმნით მაქსიმალურ კომფორტს იმისთვის, რომ სანამ ჩვენ ავტომობილის სერვისს ჩავატარებთ, მათ კომფორტულ სივრცეში მოისვენონ და ისარგებლონ ჩვენი სხვადასხვა ბენეფიტებით.